საქართველოს შედიოდა ყველაზე მაფიოზურ ქვეყნებში 2012 წლამდე და დღეს საქართველოს იჭერს სოფლიოში მე-17 ადგილს ამ მხრივ. ბიძინა ივანიშვილმა სამცხე ჯავახეთის რეგიონულ მედიასთან შეხვედრად ნახევარსაათიანი მონოლოგი დაიწყო. ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ჟურნალისტების კითხვებამდე ნაციონალური მოძრაობის ხელისუფლებაში ყოფნის 9 წლიან პერიოდზე, ბოლო 4 წლის პროგრესზე, ქვეყნის ეკონომიკურ წინსვლაზე, მედიის თავისუფლებასა და ადამიანის უფლებებზე ისაუბრა. არასამთავრობო ორგანიზაცია მოქალაქეს დამფუძნებელმა ანალიზის გაკეთებისას საერთაშორისო რეიტინგები მოიშველია. როგორ გძნობთ მოქალაქეები ამის არის პოლიცია აბსოლუტურად ხალხის სამსახურში ჩამდგარი, ვერავინ ვერ ითხოვს რომ პოლიცია ხალხს ეძალადობს, ერთეული შემთხვევები სოფლიოში ყველგანა და მასზე კეთდება ადეკვატური რეაქცია, შესაბამისად საერთაშორისო რეიტინგებშიც ნახეთ, საუკეთესო ქვეყნების ევროპაში მე-9 ადგილზე ვართ. საქართველოში კორუფცია თითქმის ნულოვან დონეზეა. 800 მეტი ორგანიზაციაა გამოკითხული ბიზნესი და ვიღაც ორი ამბობს, რომ სადღაც ყური მოკრა, მაგრამ პირდაპირ მნიშვნელობით ვერცერთი ვერ ასახელებს. საოცარი შედეგი მივიღეთ, როდესაც გახსოვთ რა იყო საქართველოში. ელიტარული კორუფცია ყვაოდა. ნახეთ ქონების დაცვასთან დაკავშირებით როგორ მკვეთრად გაუჯებესდა უფლებები და ამაზეც რეიტინგები კეთდება და ერთ-ერთ საუკეთესო სოფლიოს საუკეთესო 20-ში შევდივართ. ორგანიზაციებიც როგორ არჩევენ მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს ქართულ ოცნებაში და რა კრიტერიუმებით ხელმძღვანელობს ამ პროცესში მმართველი პარტია. მე-9 არხის ჟურნალისტის კითხვაზე ყოფილმა პრემიერ-მინისტრმა ზოგადი პასუხი გასცა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს ადგილობრივ მედიასთან ურთიერთობისკენ მოუწოდა. რის მიხედვით არჩევს ქართული ოცნება კანდიდატებს, თუ რა არის მთავარი პრინციპი, თქვენ თუ იცნობთ მათ პირადად, ან თუ იცით საიდან მოდიან? კანდიდატებს ისევე როგორც თელ გუნდს აყალიბებს კვირიკაშვილი და მთელი გუნდი. ითვალისწინებენ ძირითადად, რა თქმა უნდა, იმ ახასიათებლების არჩევაში, რასაც ჩვენ ვითვალისწინებდით, რომ ის უნდა იყოს ესეთი და ამავდროულად დაემატა, რომ კარგია განათლება, საზღვარგარეთ მიღებული განათლება, რაც ჩვენ გუნდში გვაკლდა, ვთქვათ, და ენის წოდნაც გვაკლდა, ამითაც ხდება ხარისხობრივად გუნდის გაუმჯობესება. ის რომ ამავდროულად ითვალისწინებენ რამდენად არჩევადია. შეიძლება კონდეს ძალიან კარგი ბიოგრაფია, მაგრამ არის ძალიან უცნობი და ძალიან რთული იქნება მოსახლეობამ ასე ორიენტაცია გააკეთოს. თქვენი ოპონენტები ამბობენ, რომ დღეს ქართული ოცნების კანდიდატებში არიან ისეთი პიროვნებები, რომლებიც 2012 წლამდე ქართულ ოცნებას უპირისპირებოდნენ. რომელი ხავს სოდოლოში მიხავს? ენზელ მკოიანი. რეგიონში არის ეს კაცი პოპულარული, უყვართ ძალიან და პატივცემენ. მისთვის თქვათ იდეოლოგია ნაციონალური მოძრაობის არ იყო, როგორც იდეოლოგია, ეს კაცი პოზიციას იჭერს ძირითადად მართულ ძალასთან, ხელისუფლებამაც იმ არჩევის პირობებში რა საშუალებაც ჰქონდა, გააკეთა სწორი რეაქცია. მედიასთან ურთიერთობა უნდა ჰქონდეს ყველას და მედია უნდა იყოს. თუ არ იქნა ძლიერი მედია, ვერ იქნება ძლიერი სახელმწიფო და ვერ იქნება დემოკრატია. ბიძინა ივანიშვილს რეგიონული მედიის წარმომადგენლებმა კითხვები სომხური ენის სტატუსზე, ქვეყნის საგარეო პოლიტიკის კურსზე, სოფლის მეურნეობის საკითხებსა და სამცხე ჯავახეთში რელიგიურ ნიადაგზე მომხდარ დაპირისპირებაზე დაუსვეს. ყოფილ პრემიერ-მინისტრთან შეხვედრას რეგიონში მოქმედი მედია საშუალებების 11 წარმომადგენელი ესწრებოდა. ჟურნალისტებს კითხვის დასმის შესაძლებლობა მხოლოდ ერთხელ მიეცათ.